チャーリアミダルシェグナフテスカス。ゾトタウカナイ、オトウカナイツ、カーギット。ヘイ、イビキトウ。カーギット。ウィキトウカナイツ。ウィキトウカナイツ。ウィキトウカナイツ。ウィキკარგი, აბა ვინ მომიყვება? მოკლეშინა არ, შეგიძლიათ? აბა მომიყვე. აბა მომიყვე, მიდი. ეს არაფერია. ელისა. ვინ დაწერა გახსოვს? ელისა დაწერა. მორი ძმები გიყვება. აა. ვინ დაწერა? აბა მითხარით. მაინც არ გეტყვით, იცოდეთ. ელისა დაწერა. მე ვიგებია. არ. ეროს. ვი? სახელად ქიოდა გახსოვთ? არა. ისინი აკეთებენ ელექტრონულად იგავების წინას. აა, ყველაზე საინტერესო იგავა მითხარით აბა ერთი, თქვენ რომელიც? და რამე რა გასწავლოთ იმ იგავმა ესეც მითხარით? არის გაზრდილი ლომი. კადის გაზრდილი ლომი? არა, ხადა. ხადა მელა. ერთი ეს მომიყევით ხადა მელა, რაღაც ვერ გავიხსენი. ხადა მელა არის? შემითხარ რა ქვია ბიზია და რა გვარი ხარ? ლიზი ვახარ. შენ გაიცარე ბიზია ლიზი. აბა მიდით, აბა მიდით. მარტი მამაღა შეიძლება გაიკეთა და მარტოები განოჭა. ეგ დესკი. იმავე ხის ქვეშ უდე გაიკეთა გარდი. უნდა ეს გაიკეთა გარო გარო და ოჭები დაყარა. არწივი დახურო და სამადგო უერთა თავისი გათვალისწინებს მოკვდა და ორი მიწაში Thank you.
ლექსები გიყვართ? დიახ. აბა მინი წის ლექს. აბა მიდით. კარგი, თავიდან თქვი. გაიხარ, აბა კიდე მინი წის, მოდი თქვი შენ, მოდი. და წმენდის მეურდე რუფას დაანებე თავი მოწმებ, უღუროში თუ შეყოფ თავს, მაგ წვის დარეთ დაგიწუფას, ესე ძველი ამბა. არ უჯერებს რჩევას ველი, თვალებია ქახლა, სველი, დედის დახმარება ხელი. მოდი, სხვა დროს გავაგზავნოთ. კარგით, აი თქვენ რო გეკინება, შეხვედრა. კარგით. ვერ ვიცი. გაიხარეთ. თქვენ არ იყოთ რამეს, მო თქვენ თვითხარეთ რამეს. რომელი სკოლიდან ხარ და რა ხდებოდა? 155. სკოლიდან ძალიან მოგეწონა ჩვენი მოკლე ექსკურსია. ბავშვებმა ნახეს ძალიან საინტერესო თემები დანიშნეთ მწერალთან ერთად. და კიდე ხვაპირეთ მოსვლას. პროექტიდან გამომდინარე პროექტის ინერებიდან გამომდინარე კიდევ ეს თუ დიდი მადლობა, გაიხარეთ.